Stikiuri ubedura bizona shem skhor plisra odeno ba qovel dghiura dizrde ba dagupulta shorisa sakartvelos kidev erti mokalake. Jamshi turketshi mokhtar mitsis turas amdroistvis 4 kartveli emskhorbla. Samzebro samashvelo samushaobi mekhute dghia gzeldeba. Tsotskhali adamianebis gadarchenis shansi ki samtsukharot qovel dghiurad mtsirdeba. Kronika turketshia stikis epicentridan ana chxiqvadze surtavt pirdapir etershi ana ra informatsia shegizlia mogvatsodo sakartvelos kidev erti mokalakis gardatsvalebis shesakhe. Levan Rogorcicic bolo monatsemebit Turketshi kidev erti kartveli mokhalake gardatsvlili ipoves is khalak Iskenderumshi ipoves Turketis saelchos snobit is ukve gada mtsxedari ukve gadaqvanilia prozektorashi ak gatarebuli qoveli dghe upro mdzimia tsinaze zalyan rtulia im kadrebis qureba rodesats nangravebta momlodini adamianebi igeben informatsias sakutari ojakhis tsevrebis gardatsvalebis shesakheb ak atasobit ქუჩაში დარჩენილი ადამიანია გარეთ გამოსული მათ ჰუმანიტარულ დახმარებასთან ერთად ჭირდებათ ფსიქოლოგიური დახმარებაც რადგან როგორც იცით უკვე 72 საათზე მეტი გავიდა რაც ნანგრევებში სამაშველო სამუშაოები მიმდინარეობს და ძალიან ცოტა თითქმის აღარ არსებობს შანსი იმისა რომ ნანგრევებში იპოვონ ცოცხალი ადამიანები როგორც გითხარით აქ ადამიანები არიან აგონიაში და რთული ფსიქოლოგიური პრობლემები აქვთ ახლა მაგრამ ალთად ერთ-ერთი ადამიანი არის ძიმე ტექნიკის თავზე ასული და ცდილობს იქიდან გადმოხტეს რადგან როგორც ის ამბობს ნანგრევებში მისი გარდაცვლილი ოჯახის წევრები არიან და მას არ უნდა რომ ტერიტორიაზე ძიმე ტექნიკა მუშაობა დაიწყოს აქ ძალიან ცუდი მდგომარეობა ადამიანებს სხვა საჭიროებებთან ერთად ფსიქოლოგიური დახმარებაც ესაჭიროებათ ერთი ადამიანი ცდილობს თავი მოიკლას მან ყველა ოჯახის წევრი დაკარგა ამ ნანგრევებში არიან მისი ოჯახის წევრები არ უნდა რომ ძიმე ტექნიკით მუშაობა დაიწყონ ველოდებით რა მოხდება პირველ რიგში მადლობა მინდა გადაუხადო ქართველებს აქ ყოფნისთვის და დახმარებისთვის ჩვენ თურქეთის სხვა ქალაქიდან ჩამოვედით ადგილობრივების დასახმარებლად ჩვენ ექიმები ვართ აქ მძიმე სურათი დაგვდა ერთ-ერთი ადამიანი თავის მოკვლას ცდილობს ხალხის ასო კვეთილია ამ წუთებში ჩვენთვის ცნობილი გახდა მაშველებმა მოგვეწოდეს ინფორმაცია რომ ამ ადამიანთან მოახერხეს მოლაპარაკება და ის მშვიდობიანად ჩამოიყვანეს მძიმე ტექნიკიდან ტერიტორიაზე კი მძიმე ტექნიკით მუშაობა არ დაიწყება უახლესი ცნობები სტიქის ეპიცენტრიდან ანა ჩხიკვაძე მოგვაწოდა